საქართველოს კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია და მედია აკადემია გერმანიის მთავარ მარეგულირებელი კომისიის წევრებს მასპინძლობენ გერმანელი სტუმრები მედია აკადემიის მუშაობის პროცესს გაიცნენ. კომუნიკაციების კომისია ქვეყანაში მედია წიგნიერების განვითარებას გერმანიის მარეგულირებელ კომისიასთან მჭიდრო თანამშრომლობითა და გამოცდილების გაზიარებით ახორციელებს. მედია აკადემია ჟურნალისტებისთვის უკვე ერთი წელი აქტიურად ატარებს სემინარებსა და ვორკშოპებს. მოკლევადიან სემინარებზე აქცენტი მულტიმედიური პროდუქტების შექმნასა და სოციალურ პლატფორმებზე ამბის პროდუქტებს ეფექტიან ფორმაზე კეთდება. ჩვენი გერმანელი კოლეგები ზუსტად იმ მიზნით ჩამოვიდნენ, რომ ენახათ მათ ჩვენი წარმომადგენლები ორჯერ გახდნენ იქ და ორჯერ ვიყავით იქ სხვადასხვა ჯგუფები და უკვე ენახათ გაკეთებული რა არის მათი გამოცდილების გაზიარების თვალსაზრისით, რომ ჩვენ უკვე შემდგომში დავგეგმოთ კიდევ რა არის გასაკეთებელი. დღევანდელ სამყაროში, სადაც ყველაფერი გადაჯაჭვულია, ძალიან მნიშვნელოვანია შეხვედრები და გამოცდილების გაზიარება და ამიტომ მოხარულები ვართ, რომ ჩამოვედით საქართველოში. გვაინტერესებს რა შედეგი გამოიღო ჩვენმა თანამშრომლობამ. ამ მცირე დროში ბევრი გაკეთდა. კურსებს ატარებს მედია აკადემია და იმ ნაბიჯებს გამს, რაც მედია განვითარებისთვის არის მნიშვნელოვანი. ამ ორგანიზაციამ ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩვენი მედია აკადემიის დაარსებაში. ჩვენ ორჯერ გახდით მიუნხენში და გავეცანით იქაური მედია სკოლის მუშაობას, იქაური რეგულატორის მუშაობას. საშუალება გვეძლევა ვუჩვენოთ მათ და ვუამბოთ იმაზე, რაც ამ ერთი წლის განმავლობაში გავაკეთეთ. ჩვენ ამ თანამშრომლობას მომავალშიც გავაგრძელებთ. ჩვენ პარტნიორებთან ერთად, რომლებიც არიან გერმანული BLM-ის წარმომადგენლები, დავნერგეთ საკმაოდ ინოვაციური ტექნოლოგიები, რაც განასხვავებს ზუსტად ამ ტრენინგებს სხვა ტრენინგებისგან.